Это просто как есть, это история. То есть он приходил к Макроне, как многие люди, и простые, и те, кто были во власти, и Сталин в том числе. Первый раз здесь на Рождество решила зайти в главный храм, но тут увидела икону со Сталиным. И я считаю, что это неприемлемо. Это злодей, который разрушал церкви, гонялся за православными. Როგორც აღნიშნავენ ეს ხატწერი და მისი ხატი გვავგანეს, არც რაღაც გენიალურ პიროვნებად, როგორც ტირანი, რომელიც მართავდა საბჭოთა კავშირს, რომელმაც დაემდაბლა თავი და მივიდა უბრალო ადამიანთან და აზრი კითხა და აფორმს აი ეს სცენა არის და ამის მიუხედავად, რომ სიმართლე ძალიან კარგად ფიქციან, მაინც ავრცელებენ ასეთ სრულ დეზინფორმაციას, რომ თითქოს ხატი იყო დახატული და რაღაცა